Heyo, მაწულებო, heyo. ეს არის გადაცემა გააცოცხლე ისტორია. ჩვენ ვიმყოფებით აზეულას ციხესიმაგრეში. იგივე კოჯრის ციხესიმაგრეში. იგივე ქოროღლის ციხესიმაგრეში. იგივე დავით აღმაშენებლის ციხესიმაგრეში და იგივე თინა წავკისელის ციხესიმაგრეში. აქ რაღაც პატარა ისტორიაა, რაც ჩვენ შეგვიძლია ესე მოკლედ წავიკითხოთ. და ეს პატარა ისტორიაც კი გვეუბნება, რატომ ქვია ამ სასახლეს კი არა და ამ ციხეს დავითის, თამარის და თინა წავკისელის ციხესიმაგრე. თუმცა ჩვენ დღემდე არ ვიცით, რატომ ქვია ამ ციხესიმაგრეს ქოროღლის ციხესიმაგრე. დღეს ექსკლუზიურად ჩვენს არხზე გაჩვენებთ წარსულიდან მოპოვებულ ინტერვიუს, სანამ ქოროღლი გადახტებოდა. გაუშვით. მოგესალმებით, პატივცემულო ქოროღლ. აქ საიდან მოხდით? აზა, მე აზერი ვარ. გადმოვიარე მთები, ზღვები, ჭალები და აქ აღმოჩნდა. მოკლედ იქიდან. ვინ დაგდევენ? ისინი, ესენი, თქვენ. ესე იგი აქ თავი შეაფარე? შეიძლება ასეც ითქვას. რატომ დაგდევენ? რავი, აბას თუ გაგიჟდნენ ეს მშობელძაღლები. შენს მიჯნურზე რას გვეტყვი? ნარგიზა. ვინ მოკლა? ვერ გავარკვიე. იანანა. ეს მძიმე კადრები ზუსტად და კონკრეტულად აღწერს ქოროღლის ტკივილს. ზუსტად ამ ტკივილის გამო დაერქვა ამ ციხესიმაგრეს ქოროღლის ციხესიმაგრე და ზუსტად ამიტომ მოიხსენიებს დღეს ბევრი ადგილობრივი ამ ციხესიმაგრეს როგორც ქოროღლის ციხესიმაგრეს. მადლობა.